დღეიდან საქართველოს ყველა საჯარო სკოლის მოსწავლე შეუძლია პრემიერ-მინისტრის სოციალურ გვერდზე მიმდინარე ფოტოკონკურსში ჩაებას. ჩემი საყვარელი სპორტი. ამ თემაზე მოსწავლეებმა სურათები უნდა გადაიღონ და შემდეგ საუკეთესო სკოლის სახელით Facebook-ზე აიტვირთება. როგორი პირობები აქვს ახალ ფოტოკონკურსს და რა პრიზს მოუტანს გამარჯვებული მოსწავლე თავის სკოლას. ამაზე დაწყლებით პრემიერ-მინისტრის აპარატის სოციალური მედიის კოორდინატორი ეკატერინე კოჭლამაზაშვილი ისაუბრებს. მოგესალმები ეკატერინე კიდევ ერთხელ. ეკატერინე, რა უნდა გააკეთოს მოსწავლემ, რომ მონაწილეობა მიიღოს ამ კონკურსში? გახსენებთ, ესე იგი, დღეიდან საქართველოს პრემიერ-მინისტრის აპარატმა დაიწყო ახალი ფოტოკონკურსი „ჩემი საყვარელი სპორტი“, სადაც ყველა საჯარო სკოლის მოსწავლეს აქვს საშუალება მიიღოს მონაწილეობა. ბავშვებმა უნდა გადაიღონ ფოტოები თემაზე „ჩემი საყვარელი სპორტი“ და შემდგომ უკვე სკოლის ერთობლივი გადაწყვეტილებით ფოტო უნდა ატვირთონ ჩვენს აპლიკაციაში, სადაც ჩვენს აპლიკაციაში 30 აპრილამდე, ხოლო გამარჯვებული უკვე გამოვლინდება 1 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს. საჩუქარი არის სამი სახის, აქედან მათ შეუძლიათ აირჩიონ უკვე გამარჯვებულ სკოლას ერთ-ერთი საჩუქართაგანი, ესენი არის სმარტბორდები, მომავლის კლასი და სპორტული მოედანი. ანუ ყველა სურათი Facebook-ზე არ აიტვირთება. სკოლამ უნდა გადაწყვიტოს, რომელი არის საუკეთესო, რომელსაც სკოლის სახელით უნდა წარადგინოს ის ბავშვი. ეს ფოტო, ბავშვების მიერ გადაღებული ფოტოები უკვე სკოლასთან შეთანხმებით აირჩევა ერთი საუკეთესო და უკვე აპლიკაციაში აიტვირთება ერთ-ერთი საუკეთესო. თქვენ ვინ უნდა გამოგიგზავნოთ? უკვე მოსწავლემ უნდა გამოგიგზავნოს თუ სკოლის ადმინისტრაციამ? სკოლის ადმინისტრაციამ ჩვენ ასევე შექმნით სპეციალური ელექტრონული ფოსტა, სადაც სკოლის ადმინისტრაციის დასტურის შემდეგ მივიღებთ ამ ფოტოს და უკვე გაუშვებთ ჩვენ აპლიკაციაში. როგორ აირჩევა საერთოდ კონკურსის გამარჯვებული? კონკურსის გამარჯვებული აირჩევა Facebook-ის მომხარებელთა ხმების რაოდენობით. ხმების რაოდენობით გამოვლინდება გამარჯვებული და უკვე შემდეგ ამ სამი არაჩვეულებრივი პრიზიდან ერთ-ერთი გადაეცემა უშუალოდ სკოლას. რატომ გადაწყდა რომ თქვა აი ეს სამი პრიზი ყოფილიყო და არა თქვა სამივე, ერთ-ერთი სამიდან? ეს სამივე ისეთი პრიზი არის, რომელიც უშუალოდ სკოლისთვის არის, რა ვიცი, საუკეთესო ალბათ. ნამდვილად ესეა. ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეს გამოვლინდება გამარჯვებული. ეს კონკურსი არ არის ერთადერთი, რომელსაც პრემიერ-მინისტრის აპარატი ანხორციელებს. არის კონკურსი, რომელშიც ჩაბმულები არიან სტუდენტები. როგორი არის სტუდენტების აქტივობა და რას გულისხმობს ეს კონკურსი? სტუდენტებისთვის გვაქვს გამოცხადებული კონკურსი 10 პუნქტიანი გეგმა. ანუ სტუდენტებს შეუძლიათ შევიდნენ პრემიერის გვერდზე, სადაც გაიცნობიან საქართველოს სტრატეგიული განვითარების 10 პუნქტიან გეგმას და უკვე გაცნობის შედეგად შეუძლიათ მათ შემოგთავაზონ თავიანთი ალტერნატიული ვერსია. თუ არის უკვე ეს ვერსიები? კი ბატონო, უკვე ჩვენს გვერდზე შემოსული არის აპლიკაციაში 24 ნამუშევარი. აქედან შემდგომ აირჩევა საუკეთესო ნამუშევრები. საუკეთესო ნამუშევრების მქონე სტუდენტები კი გაივლიან პრემიერ-მინისტრის აპარატში სამთვიან სტაჟირებას. ამ შემთხვევაში როგორ ირჩევა გამარჯვებული? ისევ და ისევ Facebook-ის საშუალებით თუ თქვათ რამე განსაკუთრებული ჟიურიც არსებობს? აქ არის ხმების Facebook-ის ხმების მომხმარებლებიც არჩევენ და ასევე ჟიურიც არჩევს და საუკეთესო ნამუშევრების ავტორები უკვე გაივლიან სტაჟირებას. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ვიცით რომ თქვათ პრემიერ-მინისტრის აპარატი ამაზე გაჩერებას არაპირებს და მომავალშიც იგეგმება რაღაც კონკურსების გამოცხადება. რაზე იქნება და თუ შეიძლება მასში ჩართვა ფართო აუდიტორიის? კი ბატონო, სამომავლოდ ჩვენ გეგმავთ უკვე კვლავ სტუდენტებისათვის, ოღონდ ეს იქნება ვიდეო კონკურსი, სადაც სტუდენტებს შეეძლებათ გამოგვიგზავნონ თავიანთი ვიდეო რგოლი გადაღებული მათ მიერ. ეს უშუალოდ იქნება ტურიზმისა და ინფრასტრუქტურის თემაზე. და კვლავ რომ დაუბრუნდეთ, ისევ მოსწავლეების კონკურს, როდიდან როდემდე აქვთ დრო რომ მოქმედონ ბავშვებმა გადაიღონ სურათები და შემდეგ უკვე ჩაატარონ? დღეიდან უკვე 30 აპრილის ჩათვლით მათ აქვს საშუალება რომ ატვირთონ აპლიკაციაში მათ მიერ გადაღებული ფოტო, ხოლო უკვე გამარჯვებული გამოვლინდება 1 ივნის ბავშვთა დაცვის. ამისთვის აუცილებელია რომ შემოვიდნენ Facebook-ის გვერდზე facebook.com/nikagilauri. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენი სტუმარი, წარმატებას გისურვებთ თქვენ და კონკურსის მონაწილე.